Dagestan lua trikoti lai batumidan uesalmevi chesva qurebels gigloias zanzias eslevich gijaiau gijos. Bozori chlolo rato art. Alo alo ei dekha tsuravitsi tsuravitsi ra shetsura da he. Rasa. Aga aga tse. Rasa. Sua sari sroba ra vis. Eviso bugucias. Aba ra ujis gas gamosteba saza. Na bugucias. Ha? Chajda. Chajda. Martsvebi eteba. He, bozori. Ho. Deizqi akhla egia dushi. აი, დუში ვიცი. დავით, მე იმ გავს კითხე და დუშიაო და თქვი, შეგიძლია, აი, კეთრაზე ხარ. ეგია დუში. ძო. ძო, მე რა თქვა? აი, ხვა და დუშიაო, იზახიდა. კიდე მე რა უნდა თქვა? არც არაფერი. წყალი წამევი, დავი გამოდი. ეს. ეს. ესეც ასე. მიواس ხავა ხალხს და თუ გეიხარა, გეიხარა, თორე და ამის დედაცვადილე რამდენი დავგე ეგრე შეხედე. ადიშალოვი, ატანა. ახლა იმისთანაი კადრი დამასვი, ვიდა ვითომ ხელში მიჯირია მზე. არა, ლაბარაკი, მოწორიჭო. 2-3 საათი თუ გასწრებ მასე, მაგარ გასწრე ვიჯო შეძბოს მისა. ე, ბაზარი არ არის ბაო. ეგია სხვა. კაია, მარა შავია. შედი, მოწორიჭო, გაცურე, გამოცურე. აი, ვიდა ხი, გამანები თავნუ გადმე კიდე ვიდა. შედი, ვიჯო, წყალში გაშალე, გავი. გამანები, ვიჯო, თავი არ მიდა, შესვლა. შედი, მოწორიჭო, წყალში. მე მე შევა ხედიშალოვი, ვიჯო, ისოდე. ტრუსი გიმობცა შეგლახა შენ და რა გამაჩერე სამცხეში ნაპირზე. არა გაქო. არა და მქონდა ისე ადრე. აჰა. ასა ვარა. ტოდებიან. ქორწილები, იგი მე ისე არ დავდიოდი არსა. მოწარიშ. ხო, მე ვიდა ჩვენი დრო. ხო. ნახე, რამდენი ხალხია გოუღევი ახლა ნენელა? მერე? ხო და ეიღე ტელეფონი, საფულე, მაიკა, ხვა. ხვა რა ჯანდაღამდე ნაი? აბა ის საფულეს და ტელეფონში რა იღებ? პატრონი არ გამიგეკიდება, ბიო. ხო, გაიგია ის. Zauber. Edella, quitteit. Quitteit. Basari. Basari. Ho. Kegir samdeni khvisotsneba agisrulda. Puli gadaxtilia. Ei, gia khanaqini da daagemone. Ya. Ho. Ho, etsi. Che. Che gadia? Edella, basari. Asha. Ya, ya, ya. Ice cream. Yo, yo, yo. Hotsari. Ha. Problema, gadaxtili tsart, magi khara ras khana iratkinda. Tu ara? Mome. Tu tu. Ara, ara. Hadi shero. Adana. Dams vi parashutse. Raginda parashutse. Mozo. Era roga, shuazal gadavchu. Era zdion, era ganden zunda. Ის აფასებია, ის ვაგზავზე მაგას. გიგი, ხე? ე, 12 ლარი და იწება. ხო, იმასთან მეტი ჩვენ რა ვიცი? სახელი თქვა? ჰო, პარაშუტებზე ვინცა სახელი რა თუნდა გელაია, მაგას ყوارო კამერაში ვიდა. ჰო. ეგიშერებს. ჰო. ოღაი ედა სენება ესე ჯიგარი ხარ ჩამოვიყვანე ვიჩი. აგარია, ვიდა. წეის, ვიახა მოწორი, ლეგვის ნახარში და მე, საგარ. რა ზაბარა, რე, ლეგვის ნახარში ოქო, თუ ტანზე ვისო, სამი დღე საჯველი არ მიჯამი. გადაუსე, პურზე რაგებრიელია ესე? თუ. გოდიშა, ონლაინ დაინებს მე ვიხდები და. ჰე, მოწორი. ჰო. კომი შეიძლება რა ცხდანაშაო. რადგან შეუჩევი? რომე, ძმე, ანი ყველი, არ მეიბარი, არ შეიძლება, არ ასე გააფუძე. რადგან შევი? რა შეუდე? რადგან ჩაჟდე იქნება იმ მანქანაში? აბა, მაგრამ იმ მანქანაში შენი ხალფასი დროის მოხდები, ვია? ოჟორი, შე? ო, დამართა. ფული მაქვს, ბიჭო, გადახდი, ახლა თუ გადამიყვა, გუიდან. ჰე? ჰე, დაშრულდა, გოლ შეგედი ახლა. ეი, მოჟორი. ეი, ბოჭორი ჩამ ფული დაგიბრუნო, სუთხარი. შეხედე, ახლა, შეხედე. წამეიღე, მაგი რაც მიგეცხო და წამოდი, შარმე შარს არა ეგიდო, ბიჭო, გამოდი ახლა. ჰელიჟეროვი. ჰო. გამევი, დავიდო, გევიდა 2 საათი, რა ვქნა, ბიჭო. 1:40 წუთი უნდა, კიდე მოწორიჭ, მაგრამ თუ დაგეღალა, ხელი აწიებ, ახლა. აუ, შენ გაგიბარე. ე, თუ დადაბლა? ე. ო, კაი. აი, ჯიგარი. ო, რა კრეატიული. შეგლა. ჯე.